ლარი კიდევ ერთხელ გახდა დეპუტატებს შორის განსხვავებული შეფასებების თემა. საპარლამენტო უმცირესობა ეროვნული ვალუტის დევალვაციაში მართველ გუნდს ადანაშაულებს. მათი თქმით, ლარი დოლართან მიმართებაში მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად ეცემა. კრიტიკას არ ეთანხმებიან მართველ გუნდში. მათი თქმით, ლარის გაუფასურებას მსოფლიოში მიმდინარე პროცესები იწვევს. დღითი დღე უფასურდება ლარის კურსი. ჩვენ მაშინვე ვეუბნებოდით ხელისუფლებას, რომ ეს ზომები არ იყო იმისთვის საკმარისი, რომ ან ლარის კურსი გადაგვერჩინა, ან ეკონომიკურად ქვეყანას რაიმე დატყობოდა სასიკეთო და სულ რაღაც ერთ თვეში არც კი ალბათ ეს შედეგები სამწუხაროდ უფრო უარეს მდგომარეობაშია დღეს მოსახლეობა, ვიდრე ბიუჯეტის მიღებამდე. და ჩვენ კიდევ ერთხელ ამტკიცებთ იმას, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ არის მზად იმ გამოწვევებისთვის, არ არის მზად იმისთვის, რომ შეამციროს რეალურად ადმინისტრაციული ხარჯები და ამით შეძლოს ლარის კურსის გადარჩენა. მე არა მაქვს იმის ილუზია, რომ თავობას აქვს ჯადოსნური ჯოხი, რომ დღეში გადაწყვიტოს ლარის ეკონომიკის სხვა ის პრობლემები, რომ ჩვენ მოქალაქეებს აწუხებს. ჩვენ მთავრობას გეგმა მოვისმინეთ, რისკები ამ გეგმასთან არის, მაგრამ იმავდროულად დავრწმუნდით, რომ ეს გეგმა არის ალბათ ერთ-ერთი სწორი, იმიტომ რომ საერთაშორისო ექსპერტებიც ამას ამტკიცებენ იმისათვის, რომ ჩვენ ამ კრიზისიდან გამოვიდეთ, რაც შექმნილი არის სოფლიოში საგარეო ფაქტორებით და ასევე ჩვენთან განვითარებული მოვლენებით, რასაც მე დავარქვევდი ალბათ პანიკურ დევალვაციას ლარის.